და სულისა წმინდისათა. დღეს საღამოს აღვდება და ეწყება 11 საათზე აღკვევის სახურება და ზოგიერთებაც გუშინ დღეს თქვენ სახსენებები და ზოგს არ ესმის რატო არ შეიძლება ზიარება. ზიარება როდის არ შეიძლება? როცა შენ არა გაგადაწყვეტილი ღვთისნებით იცხოვრა. მამოჩენ შენ როგორ არ შენ არას იყავ ნება შენი მამა. ხო წერია იყავ ნება შენ. რატო? იმიტომ ყველა ადამიანის ნება გაბიჭებულია. გაბიჭებულია და ამიტომ ესაც ზიარება უნდა, სულ უნდა გქონდეს, რომ იცხოვროს სიყვარულით, სახარებით, ათიმცნებით და წასვლის მნიშვნელობა რა აქვს? ან რა ეროვნების ადამიანი, რა წასვლისა. არ არსებობს ცოდვა, რომელიც მეტი სიყვარულის გადაცემის, მაგრამ როცა აკრძალვას ღებულობს ჩემგან, მოზღვრისგან ადამიანი, ადგუმას უნდა იცის, რომ ადგუმა ეს ყველას ეს ადგუმა, მაგრამ ეს გონია, რომ ადგუმას აუცილებლად უნდა ეზიაროს, მაგრამ ხშირად მოყვას იუდას მაგალითი, ეზიარა, მაგრამ ვერ ეშვება. რატო ვერ ეშვება? ამიტომ რომ ფული უყვარდა მეზე მეტად. და შენ თუ ცოდვა გიყვარს მეზე მეტად, ყველა ცოდვილები ვარ, ყველა ცოდვისგან მიდაგირები ვარ, მაგრამ სული უნდა გქონდეს, რომ სული განაგებდეს სხეულს და რა სხეული შენ ცხოვრებას. ამ გადაწყვეტილებას თუ არ მიიღებ, მაშინ ზიარებას აზიარებ. რატო ეზიარებ? იმიტომ რომ მგონია თავი წმინდანი ვარ, იმიტომ რომ მოგვეთმა უცეს მოთინების უნარი, პატიების უნარი, მტერის რომ მიყვარდეს, ეს შეუძლებელია ადამიანური ძალებით. მაგრამ ღვთის მანდით, ეგრე პატრიარქია მაგალითი, რომ წაიყვანა ღმერთმა, ყველა უყვარდა, მტერიც უყვარდა, მათთვის ლოცულობდა. რატო? იმიტომ რომ მადლი იყო მასში და რატო ვიზიარებით, რომ ჩვენში იყოს, ღმერთთან ერთობაში ვიყოთ. ერთობაში როგორ იქნებით, რომ ცოდვა არ გადაწყვეტავთ ხანაშორი ცოდვას. და რა გვიხარია აღდგომას, ხშირად ვეუბნები მოწუნებს, მის განიცდის ამ თავისი გარდაცვალებულის ესე განიცდის, რომ შეიძლება გარდაიცვალოს ზოგი. და რა გიხარია მაშინ აღდგომას? ეს გიხარია, რომ გაიღოს სამოთის გარდა. თუ გიხარია ეს, რომ გაიღოს სამოთის და მთელი შინაარსი, რომ აღდგომით გაიღოს სამოთის გარდა, მამდე დაკეტილი იყო. ქრისტეს ძმენით და სინანულით გაგვიღება ჩვენს სამოთის გარდები და ასევე ჩვენ მიცოებულსაც. ამიტომ წუხარება რას უშველის მიცოებულს? შველის ლოცვა, 118 ფსალმუნი ქვია, 11 კანონი. მოწყალების გაცემა, წირვებში მოხსენიება. ყველა წირვა იმიტომ, რომ ჩვენიანები მოვისვენოთ წესები, წასვლები და ჩვენს მოვეზადოთ აღსარება ზიარებისთვისა. ჩვენთან არის ღმერთი.